ავი ჯიპები დადიან, აქ ბავშვებს ფული არა აქვთ, ვერაფერს ვერ ჭამენ და რაღაც კომუნისტური და ბოლშევიკური რაღაცეები რო გაქვთ რა. ბოლშევიკები ხართ ჩვეულებრივი, თან ბოლშევიკებიც არა, ტროცკისტი ბოლშევიკები ხართ. რა დროშა მოგვცა მიშამა, რა დროშა წითელი გრძელტარი, აჰა აი ეს არის ერთნომადისებრობა. ვაიმე დედა, ვაიმე რა. მოკლედ არ ჩერდებიან ეს ტროცკისტები რა, 21 საუკუნეშიც არ ჩერდებიან რა, არ ჩერდებიან. წერა ქვი თავში დღეს აღარ შეიძლება, მაგრამ ნუ ფაქტია რომ არ ჩერდებიან რა. იუღალატებ ქვეყანას, ჩვენ ღირებულებებს უღალატებ, დატოვე მოქალაქეობა და წადი. დაგიმტკიცდება სასამართლოთი, რომ შენ უღალატობ შენ ქვეყანას, დაგიმტკიცდება შენ. მე არ კი ისე კი არ ვიძახი, რომ უბრალოდ დაუმტკიცებლად. დამტკიცებით, ვისაც დაუმტკიცება, უნდა ჩამოერთვას მოქალაქეობა და წავიდეს იქ, სადაც უხარია, ეპშტეინიზაცია ხო უხარია? პროგრესი ხო უხარია იქ, წავიდეს რა, იცხოვროს იმ პროგრესში რა. ამიტომ იძახდა უწმინდესი, რომ დაბრუნდით ყველანი საქართველოში. საქართველო არის ერთადერთი კუნძული, სადაც ღვთისმშობელი მოძრაობს და გადაფარებულია ყველაფრით. ერთადერთი. იმიტომ რომ ხედავ ჩვენ გარშემო რა ხდება..